ეკოლოგიური სამართლის ცენტრი პროკურატურას მიმართავს მერიის მიერ იპოდრომზე ხეების გაჩეხვას, ეკოლოგების სისხლის სამართლის დანაშაულის კვალიფიკაციას აძლევენ და დანაშავეების დასჯას ითხოვენ. ცენტრის ინფორმაციით მერიის ქმედება კონსტიტუციას, სისხლის სამართლის კოდექსს, პარლამენტისა და საკრებულოს გადაწყვეტილებებს ეწინააღმდეგება. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ განცხადებით, იპოდრომზე ხეების გაჩეხვა შეპესე ინვესტკაპიტალის ტერიტორიაზე მესაკუთრესთან შეუთანხმებლად განხორციელდა. მაისურებით გაამწვანე შენი ქვეყანა, გაჩეხეს ასობით ძირი წიწოვანი ნაწილი. ეს არის ყოველად გაუგონარი ფაქტი. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული 303 მუხლით გათვალისწინებული ქმედება, რომლითაც სამწლიანი თავისუფლების აღკვეთა გათვალისწინებული. ესე იგი, უნებართოდ საკუთრების უფლების შელახვით, სარეკრეაციო ზონის განადგურებით ჩაიდინეს ძალზე დიდი დანაშაული.